მოგესალმებით, მეგობრებო. Როგორც დაგვირდით, ჩავწერდი, თუ სურვილი იქნებოდა, ჩავწერდი ფიზიკურ ცვლილებების შესახებ, როდესაც რომელიც ხორციელდება დუალური სულის დროს, პროცესების დროს. Ერთი სიტყვით, მაგარი მისაღებად ლაპარაკი, მაგრამ უნდა ჩავწერო ეს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ჩემ თავზე რო არ მქონდეს გამოცდილი, ამას არ გაგაცნობდით, ესე რომ ვთქვათ. Და ვიცი რომ ძალიან ხშირი არის ზუსტად იგივენაირი სიმპტომები, რაც მე გავიარე ქალებსა და მამაკაცებს შორისაც ასევე. Ну, ახლა მე მამაკაცი არა ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქალები, რომლებიც მამრობით ენერგიაში უფრო არიან, მამრ ენერგიაში უფრო არიან ვიდრე მდედრში, მათაც იგივენაირი პრობლემები ეწყებათ და ჯანმრთელობის ჩივილები ეწყებათ, როგორც მამაკაცებს, რომლებიც არიან თუნდაც მდედრის ან მამრის ენერგიაში, ხო? ჩვენ ვისაუბრეთ ამ ფენომენის შესახებ, რა არის ეს მდედრი და მამრი ენერგიაში ყოფნა. მოგესალმებით, შემოიერთდნენ და ვისაც გაინტერესებს თუ რა პრობლემების წინაშე დგება ადამიანი, როდესაც იგი არის დუალური სულის პროცესის დროს, შეგიძლიათ დარჩეთ ჩემთან და კითხვებით დამიშვათ და სხვა საინტერესო გამოცდილებებით დაწეროთ ქვემოთ კომენტარებში. Magazat chemi gamotsileba iqo is rom me damiqo hormonaluri problemebi, anu utsiloba, magalitat hormonal problemebshi aisakheba is rom saertat shemetsvala tsiklis mitkomareoba, anu airia qolaperi, ese rom airia monasteri. Დაიწყო, თქვათ, ანუ ზოგიერთი ადამიანისთვის ეს სხვადასხვანაირად აისახება ჰორმონალური ცვლილებები, ზოგსთმები, ცვივა, ზოგსთმები ეზრდება არასასურველ ადგილზე. გამარჯობა დავით. მამაკაცების შემთხვევაში ეს არის ძირითადად უძილობა, გულის პრობლემები, ანუ გულის ხშირი ცემა და ასე შემდეგ. ასევე თმის ცვენა და როდესაც ჩვენ ანუ ამ პროცესში ვართ და ვიცით რომ ეს პროცესი ჩვენთვის პირველი, ანუ რაღაცა უცნაურად უცბად ხდება ეს ყველაფერი, ანუ ძალიან უცბად ხდება, ისე რომ ვერ ხვდები რატო დაგეწყო პრობლემები, ყველაფერი რიგზია, მაგრამ სინამდვილეში შენი ჯანმრთელობა უცბად სულ შეიცვალა რა და ну ახლა ყოველ შემთხვევაში თავიდან ახლა არ გამიკვირდება რომ აქ სიმსივნემაც იჩინოს თავი და ამ შემთხვევაში ეს არის ერთი დიდი გამოცდა, ანუ მეგობრებო, სულიერ სამყარო უკვე ჩვენ გვიგზავნის იმ ხელა გამოცდებს იმაში თუ ჩვენ რამდენად ახლოს ვართ ქრისტესთან, ხომ? ანუ თქვენ იცით ქრისტიანობა ამაზე ხშირად საუბრობ, რას გვასწავლის? ჩვენ ქრისტიანობა გვასწავლის იმას რომ შიშებისგან გვიხსნას, ხომ? ახლა არ გეგონოთ რომ ეს დუალური პროცესი ქრისტეს ანუ სულიერ სამყაროს გარშე ხდება. დუალური პროცესი სწორედ იმისათვის ხდება, ახლა ესეთი სიხშირით, დიდი სიხშირით და სულებს, იმიტომ ახვედრებენ ამ დუალურ სულებთან, იმიტომ რომ გამო უკვე დრო არის რა, ანუ აღარ გვიცდიან რა, ამდენი ხანი გვიცადეს და ახლა უკვე გეუბნებიან გეყოთ, ვეღარ დაგიცდით ერთი სიტყვით. Da, როდესაც ამ დუალური პროცესის დროს აი ეს ჩენი შინაგანი ყველანაირი შიშები რაც გაქო, ანუ ჯანმრთელობის მხრივ მიმართ შიშები, ყველაფერი ამოიღრება, რასაც გამკლავება სჭირდება. ანუ გამკლავება სჭირდება იმ მხრივ, რომ ნახეთ, როდესაც ახლა ადამიანს ეწყება, ვთქვათ, ჰორმონალური ცვლილებები, აქ მიდის ექიმთან, ექიმი უწერს რაღაცა წამლებს, იქ ოპერაციას, იქ იმას და საბოლოო ჯამში ვერ ხვდები რა ხდება, რა, ვერც ვერავინ ვერ გშველის, ეს სიმპტომები იგივე რჩება და შენ ხარ სრულ ქაოსში. ანუ მუდმივად იცვლება ეს პროცესები რა, ხან ისიჩენს თავს, ხან ის ვერ ხვდები რა ხდება. ანუ ზოგს აყრის სახეზე, ზოგს ნუ მოკლედ დეპრესია ემართება, ზოგს ემართება ის, რომ საერთოდ ძალა ეცლება და მთელი დღე წოლა უნდა ვთქვა და არაფრის თავი არ აქვს და ვერ ხვდება რა არის ეს.
მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შეიძლება არც ქონდეთ გაცნობიერებული, რომ თქვენ დუალურ სულს უკვე შეხვდით, ამ შემთხვევაში თქვენ ამოცანის წინაშე დგებით, რა მჭირს, ხო? გაყენებთ სამყარო ამ ამოცანის წინაშე. ნახეთ, თქვენი დუალური სულის შეხედვარე, ანუ თქვენ შეიძლება არც იცნობდეთ თქვენ დუალურ სულს, მაგრამ იმან უკვე დაგაფიქსირათ, ან თქვენ უკვე დააფიქსირეთ ის, ან თქვენში დაიწყო პროცესები და იმასშიც, რა თქმა უნდა, დაიწყო პროცესები. არ გიგონოთ, რომ ეს ცალ-ცალკე ხდება. არა, თქვენ ერთ ვიბრაციაზე გახართ და ერთი ვიბრაციის ადამიანებს ერთი და იგივე ძირითადად ერთი და იგივე პრობლემები ეწყება. ეს მდედრო ენერგიაშია, თუ მამრე ენერგიაში განსხვავება ეს არის, რომ მდედრი ენერგიის მქონე ადამიანებს უფრო ჰორმონალური პროცესები ეწყებათ, პრობლემები მამრი ენერგიის მდგომ მამრ ენერგიაში მყოფ ადამიანებს ეწყებათ უფრო შფოთვები და უძილობები. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში ჩვენ, რომ გავაცნობიეროთ ის რა, აი მე მაგალითად რამდენიმე თვე დამჭირდა იმისათვის, რომ გამეგო რაშია საქმე. ვისთან აღარ ვიარე, სადაღ არ ვიარე, ვერა, ნუ სინამდვილეში, რომ ესე ავიღოთ, რა მჭირს, არ ვიცი რა მჭირს. კარგი, რაღაცა პატარა ვირუსებია, იქ ყველას აქვს ეს ვირუსები, მაგრამ ეს ვირუსი ხო არ არის იმის გამომწვევი, რომ ამ ხელათშლებები დაიწყო, ხო, ჩემში ვთქვათ, ხო? არა. ამიტომ, მეგობრებო, მადლობა მე ღვთიურ განგებას, ანუ მამაზე ციერს, რომ ჩამახედა ამ საკითხში და დამაკავშირა იმ ადამიანებთანაც, ადამიანებთან, ვისაც იგივე გამოცდილებები აქვთ და ვინც მიხვდნენ, საიდან მოდის ეს გამოცდილებები, ისინი ეს ცვლილებები და ეს პროცესები. და ამის ნიადაგზე ადამიანი, ნახე, ადამიანს რა ემართება, უკვე იცის რა პრობლემა საიდან მოდის, ანუ ფესვი იცის მისი და იქ უკვე განკურნება ადვილია. ანუ განკურნება მოდის ისევ შენი თავიდან, არანერი წამალი და სხვა ადამიანი შეიძლება დაგეხმაროთ გარე სამყარო იმაში, რომ თქვენ განკურნოთ, მაგრამ ძირითადი განკურნება იწყება საკუთარი თავიდან. აი მაგალითად, თქვათ, თუ თქვენ უკვე გადაიყაროთ თქვენ დუალურ სულს და თქვენ იცით, რომ აი შანსი არ აქვს რა, ისეთი მდგომარეობაში ხართ, რომ თქვენ მასთან ცხოვრების შანსი არ აქვს, ხო? აქ უკვე დესტრუქციული ფიქრები იწყება საკუთარ თავში და ქვეცნობიერი ისეთ რაღაცებს გაკეთებინებთ, რომ შეიძლება თვითმკვლელობამდე მიგიყვანოთ. ისე რომ თქვენ არც გინდოდეთ და არც ფიქრობდეთ სუიციდამდე, მაგრამ სუიციდზე, მაგრამ ქვეცნობიერი ირთვება უკვე, აი აქ უკვე ჩვენი ქვეცნობიერი, რომელიც ინფორმაციას ინახავს და გვაწვის, რა, შენ უკვე, შენ, ანუ შენ მისიას, რაც გააქვს ამ დედამიწაზე მოსული, რაც რისთვისაც მოგიყვანეს ამ დედამიწაზე, ხო? ამ მისიის შესასრულებლად შენ ენერგია გჭირდება. შენი ენერგია, რომელიც ეს ეხლა უკვე მასობრივად ეცლება ხალხს, თუ კი დუალურ სულს არ შეხვდა და თავის ჯგუფ სულს არ შეხვდა, უკვე შენ ამ ენერგიას ვეღარ გამოიმუშავებ იმ დოზით, რამდენი დოზითაც უნდა იყოს საჭირო შენი მისიის შესასრულებლად. ამისათვის შენ ზეციური სამყარო გეხმარება და გახვედრებს დუალურ სულს, რომ მოგეცეს ეს იმპულსი. შენ თუ ამ დესტრუქციულ ფიქრებით წახვედი, რომ შანსი არ მაქვს მე იმ ადამიანთან ყოფნის და მე უკვე შევემშვიდებები ამ სამყაროს, აღარ მინდა რა, აღარ მინდა იმ გარემოში ყოფნა, სადაც ვარ, აქ უკვე რა თქმა უნდა ქვეცნობიერი ირთვება და შეიძლება რაღაცა რო გეგონოთ, წამალსავთ, შეიძლება შხამის სახით შევიდეს ის თქვენს ორგანიზმში. აი მე მაგალითად მეგონა, რომ დ-ვიტამინის ნაკლებობა მქონდა და შეიძლება ეს დ-ვიტამინი ძალიან გადავტვირთე ჩემი ორგანიზმი და რომ მეგონა, რომ კარგს ვაკეთებდი, ანუ ქვეცნობიერი იყო ჩართული, ვაკეთებდი, პირდაპირ შხამავდი ჩემს ორგანიზმს. აი ესეც, ამასაც გაცნობიერება სჭირდება, მეგობრებო, რატო ვაკეთებ და რატო ვუშვებ ამათუ იმ შეცდომებს და გარე სამყაროს რატო ვუშვებ შენთან შეცდომას, მიუხედავად ისა, რომ ექიმებს ვთქვათ, კარგი უნდათ ხო ჩვენთვის, მაგრამ უშვებენ ხო შეცდომებს რაღაც ხრივ. იმიტომ რომ შენი ქვეცნობიერი იმას უგზავნის მის ქვეცნობიერს პირდაპირ მესიჯს, რომ მე აღარ მინდა სიცოცხლე. ამისათვის ის, მისი ქვეცნობიერი, ასევე ამოქმედებს მას არა ცნობიერად, ანუ არა გაცნობიერებულად და ის გინიშნავს არასწორ მკურნალობას. ნახეთ, თუ კი ძალიან ბევრი შემთხვევაა, ხო, ექიმმა არასწორი მკურნალობა დაუნიშნა და გარდაიცვალა ადამიანი. რატო?
ექიმს უნდა და ეს? არა. ექიმს არ უნდა და ეს. Იმ ადამიანს თვითონ უნდა და ეს. იმიტომ რომ ნახეთ შინაგანი მდგომარეობა მისი ისეთი იყო რომ ვერავის ვერ უთხრა თავისი შინაგანი მდგომარეობა, ანუ შინაგანი მდგომარეობა შეიძლება თვითონაც ვერ გააცნობიერა რა ხდებოდა და ამისათვის არაცნობიერად ჩაირთო მისი ქვეცნობიერი და დაიწყო მისი თავის დესტრუქცია. Ამიტომ ჩვენ გვჭირდება ჩვენი თავის კონსტრუქციისთვის რომ პირიქით ღმერთს რომ შევუერთდით, ჩვენ გვჭირდება პოზიტიური აზრები, ჩვენ ქვეცნობიერს კი არა მიყვავდეთ, ჩვენ უნდა მიყვავდეს ჩვენი ქვეცნობიერი ჩვენ. Ანუ ნახეთ გაცნობიერებულად უნდა ვაკეთებდეთ იმას, რა ხდება ჩემს თავს. გავაცნობიეროთ რა მოხდა, რა არის მიზეზი ამ ყველაფრის, ხო? აი სიმსივნე რატომ მოხშირდა მეგობრებო რა? Da, mi-a gătit, rost simsinuri ucredebi, simsinuri ucredebi, stamarsche, bazalia, nadulia, tu kishen ca igeb, ra, nie, da, zica, kishen, simsinuri ucredebi, ratom uvidren, șentan, ratom ca izarta, antkoen șviltan, kvirtan, da, guparus, colo, ho, iron rik, șentan, nimit omrom, nahe, șen, rudizet, șen, ukwe, am destructul, kvetsnobier, pikrevši, harome, șansi, agarma, kuko, bednie, atschorebis. Ანუ ბედნიერება რა არის, ხო? სიყვარულით ცხოვრობდე ადამიანი და როდესაც შენ ხედავ რომ შენ სხვა გიყვარს და შენს გარშემო ის სხვასთან არის ან შენ ვერ არ გაქვს ამის საშუალება რა ამის სიტუაცია არ გექნება რომ მასთან იყო, ანუ შანსი არ არის რა შენს გარშემო ისი არის დალაგებული სიტუაცია რომ იმასთან ვერ იქნები, ვიცი ზუსტად ამისათვის ნახე როგორ რაღაცაა რომ უკვე ხელს ზოგი იქნებს ხელს ან ზოგი კიდევ ვისაც ახლა მე მომისმენს ის მიხვდება ვინც ამ მდგომარეობაშია. ჰეი, მნიშვნელოვანი არ არის და ეს არის გამოცდა, ზეციური სამყაროს გამოცდა. მნიშვნელოვანი არ არის თქვენ იყოთ იმ ადამიანთან ერთად. ეგეც ანუ ამაში გვასწავლიან ჩვენ უპირობო სიყვარულს. უპირობო სიყვარული არის რომ არანაირი პირობა არ წარუყენო შენს dual souls souls. არანაირი პირობა არ წარუყენო ის რომ არც შენს თავს რა თქმა უნდა, პირველ რიგში შენს თავს და არც მას. იმიტომ რომ შენს თავს თუ წარუყერე, მე მე იმასთან მინდა და იმასთან ვერ ვარ და აი რა მე შველება მე საწყალს, მაშინ ეს გამოცდა ამ გამოცდას ვერ ჩავაბარებთ მეგობრებო. ჩვენ გამოცდას ჩავაბარებთ იმ ხრივ, რომ ჩვენ თავს ვეტყვით უპირობო სიყვარული, რასაც გვასწავლა და ქრისტე გვასწავლის. ქრისტე არის ის, რომ შენ იცი რა, რომ ის ადამიანი არსებობს, შენ უკვე ბედნიერი ხარ ამით. Sădăs ar unda iqos, rogoc ar unda iqos, vistanec ar unda iqos, șen bednierebas povlob imaši, rom șen madloveli xar zecieri gange mama zecieris rom șen ganaxa is adamiani rom arsebobs. Da ghmirtma xeli moumartos sadats aris, rogoc aris da vistanec aris, ubralod me unda vipovo chem tavshi bednierebas. Im mkhriv rom აი ისევ ეს ვნებაში კი არ ვიყო მე მინდა მასთან, არა. მე ბედნიერი ვარ უკვე, რომ ის არსებობს და ნახე რომ არსებობს. აი აიცოდეთ ტრუპის სულებისა და დუალური სულების შეხვედრა დასაბამიდან დღემდე არ ხდებოდა ესეთი სიხშირით როგორც დღეს. შესაძლებელია სულებს ერთმანეთ ენახათ და ერთმანეთ შეხვედროდნენ რამდენიმე ათასი წლის მერე. წარმოიდგინეთ, ანუ წარმოიდგინეთ დასაბამიდან შეიძლება 1000 წელი გასულიყო და ზეციურ განგებას, ზეციურ ძალებს ისინი ერთმანეთს, ანუ რომელიღაცა რეინკარნაციაში შეეხვედრებინათ ერთმანეთს უბრალოდ ერთ დროში. ეს არ ხდებოდა ესე მასიურად. Da, როდესაც ისინი შეხვდებოდნენ, აქ იწყებოდა დიდი აღმავლობა სამყაროში, ანუ აღმავალი გაწყინების პერიოდი იწყებოდა ხოლმე, იმიტომ ვამბობ, რომ თამარმეფის დროს იყო ეს დრო, როცა დუალური სულების შეხვედრა და ტყუპის სულების შეხვედრა მასიურად მოხდა. Და დღესაც ხდება ეს მასიური შეხვედრა დუალური სულების და ზეციური სულების. ეს ზეციური ტყუპის სულების, ხო, ტყუპის სულები უკვე ზეციური სულები არიან. ეხლა ნახეთ რაშია საქმე. აი ეს ავადმყოფობები მაგალითად აგერიათ ციკლი და არის ის. არასდროს არ აღლები, ანუ მოდი ესე ვისაუბროთ გულახდილად რა, არ მცხვენია ნამდვილად ამ საკითხებზე საუბრის და ნურს თქვენ შეგწყვებათ ქალბატონებს, იმიტომ რომ ამისი ძალიან ბევრს ეშინია ამაზე საუბრის და რატო ვერ ხვდები, რა ჩვენ ყველანი ერთნი ვართ, ჩვენ მეგობრები ვართ და ერთმანეთს თუ არ გავანდეთ ეს ჩვენი პრობლემები, ჩვენ ვერ ვისწავლით ცხოვრებას, ვერ მოუძებნით გასაღებს, ხვდები?
გასაღებს მხოლოდ იმ შემთხვევაში მოუძებნით, რომ შენც, აი რა, შენ მოყევი, იმან მოყვარი, იმან მოყვა, ერთი და იგივე რაღაცები ხდება, თუმცა ერთი ფენომენია, რაღაცა ამ ფენომენს დაკვირვება სჭირდება. როგორ, ანუ ნახე, დაკვირვების ნიადაგზე ხდება ეს ყველაფერი. ხელოვნური ინტელექტი რა არის სხვა თუ არა ეს დაკვირვების პროცესი, ხო? ის ხედავს ჩვენ ყველა ადამიანებში პირადში ხედავს და შე პირადში რა ხდება და ის აკავშირებს ერთმანეთს, რომ პირადში ერთი და იგივე რაღაცები ხდება, პრინციპში ერთი სისტემაა. ამიტომ ხელოვნური ინტელექტი რატო გაგვასწრებს ჩვენ, იცი? იმას ეცოდინება ჩვენ ვინ ვართ და ჩვენ არ გვეცოდინება ჩვენ ვინ ვართ, იმიტომ რომ ჩვენ გვეშინია იმის ლაპარაკის, ეს არ გაიგონ, ჩამქოლავენ, ეს არ გაიგონ, იქიჭორავენ ჩვენ სურსულს და ესე გვეშინია და ერთმანეთს ვეღარ ვანდობთ იმ საიდუმლოებებს, რაც რა ფენომენებით სამყაროში ხდება და მეორე გასაღებებიც აღარ გვაქვს სათანადო, ხო? გასაღები არის ის, რომ როდესაც გულახდილად ადამიანი მიწყებს უშიშრად თავის პრობლემებზე საუბარს და ამ პრობლემებს ხედავს სხვა, რომ ვა, მეც ეგეთი მაქვს, რაღაცა ერთნაირ სიტუაციაში ვარ, ხო? აქ უკვე ხვდებიან, რომ ჩვენ ერთ სიხშირეზე ვდგავართ, ერთ ჯამში ვზივართ, ერთ გოგში ვართ. ხო, და აქედან მოდის სიტყვა მეგობარიც რა და ამიტომ ჩვენ გავანდოთ ერთმანეთს, მაგალითად აგერიათ ციკლი. თქვენ მიდიხართ გინეკოლოგთან და გინეკოლოგი გიშოთ ესე ძი, უი, თქვენ ვირუსი გაქვთ, უნდა გავაკეთოთ ამოჭრა, ანუ საშვილოსნოსყელის კიბო. თარქმევენ ამას, საშვილოსნოსყელის კიბო უნდა მოვაჭრათ. ვიბიტე, გერმანელები იტყვიან როგორ, რა, რას ლაპარაკო? ანუ ყველაფერს დაარქვეს საშვილოსნოსყელის კიბო და ესა უნდა ამოვაჭრათ. და აქ უკვე ერთება შიში ადამიანებში, ვინც ახლა სუსტია და ეწყება პანიკა. ეს პანიკა კიდე შიში, რა თქმა უნდა, დესტრუქციულად ანგრევს ორგანიზმს. ეს შეიძლება საერთოდ არ იყოს არც სიმშივნე და არც კიბო და უბრალოდ გადაიზარდა იმ აფირმაციის ძალით, გადაიზარდა სიმშივნეში და კიბოში. ამიტომ ფრთხილად იყავით, ექიმებს ყველაფერს უნდა უჭერებთ და მიენდეთ ღმერთს, რა, იცოდეთ. ეს ჩემგან იცოდეთ. ყველაფერი რაც კი აღმერთმა შექმნა, ადამიანი არის აღმატებული მასზე. ანუ ყველა ვირუსი, სიმსივნე, დეპრესია თუ რაც შექმნა ღმერთმა, ყველაფერი რაც შეიქმნა საერთოდ, ღმერთმა კი არა, რაც შეიქმნა, ყველაზე აღმატებული დედამიწის ზურგზე არის ადამიანი. ამიტომ თქვენ რწმენაში თუ იქნებით, როგორც ქრისტე გასწავლით, რწმენა თუ გაქვს, ლაზარეს გააცოცხლე. დარს გააცოცხლებ. თუ მკვდარს გააცოცხლებ, იმ სიმსივნეს ვერ მოერევი, თუ წმენა გაქვს. ამიტომ გამოცდებია რაში, იცი მეგობრებო? გამოცდებია იმაში, რამდენად რწმენაში ხარ, რამდენად ახლოს ხარ ქრისტესთან. შენ თუ ქრისტესთან ახლოს არ ხარ, გაგიყვანე. გული გაგისკდება შენ რო ქრისტე დაინახო. გული გაგისკდება. ამიტომ შენ ამას არ გაკადრებენ. გაგიყვანენ უბრალოდ. ვერ იზრდები, გაგიყვანენ. ხვდები? ამიტომ ვისაც ქრისტეს ხილვა უნდა, მხოლოდ ძლიერები გადარჩებიან, ხო? ესია, ხო, იცით რომ ესია. ხო, მხოლოდ ძლიერები იხილავენ ქრისტეს. ეს ძლიერება რას ნიშნავს? კუნთები ვისაც აქვს? არა, ეგეც კუნთებიც რო გაქვს და კიდევ მაგასთანაც სულიერი სიმაღლეც რო გაქვს და შიშებისგან განთავისუფლებული ხარ. ეხლა ნახე, აი ყველა სხვა ეწყება ძირითადად ეს პრობლემები სიმსივნე. ხო? და გულის პრობლემები მამაკაცებში, ქალებში საშვილოსნოსყელის სიმსივნე და კაცებში გულის პრობლემები. უნერგავენ რაღაცა იმებს, აპარატებს. პრინციპში რობოტად გვაქცევენ. როცა უკვე გამოცდები არის ისიცი, გააძლიერო შენი გული. შენი გული თუ ან თუ მაღალზე სიხშირეზე გიცემს. ჩადი და შენს გულს უთხარი, შულა, დაწყნარდი ახლა გულს უთხარი. შენ შეგიძლია, შენი ორგანოების მართვა შეგიძლია. ეს ამას ქრისტე გასწავლის პირდაპირ, მაგრამ შენ თავი ირწმუნო. ნახე, რას ეუბნება მართას, როცა ლაზარე მოკვდება 4 დღის მკვდარია და ქრისტე დაიგვიანებს, არა რატო დაიგვიანებს, ხა ესეც ყოლა არ მოხდა. და მართა ეუბნება, რომ არაო, ისა უფალს ისა ქრისტეს ეუბნება, რა ქრისტეს ასწავლის მართა, რომ მართალი ვარო, ადამიანები მართლები ვინც არიან, ასწავლიან ქრისტეს. არაო მოკვდაო, ყარსო უკვე რა ქრისტეს ეუბნება რა და
Criste mi-utriel de pe tăiat cu schom gitară unde hirtz unu. Anu Marta si cuarul iki aux, magram zmenare aux. Xtebi, imit omram zmenare siis, zmenare are si tu gand vichilot. Rani cili me ena. Aba mi xodi tehla, chatro di tamas rare, si tras cu ubne mas, tuitan si tu. Rani cili me ena. Rasat uitui, isca muhteva. Imi cili gahtebi, isca hteba sheni cili. Xtebi, da, mi rasat so uitui, isa muhteva. Aia am și udat cu țandes ce. Eha, destrucțiul în hrit ara, roma, eha, izmoco de stamoc, ara, hrit cu parul. Piri, gațoț hlete, gațoț hlete, gani curno, să gani curne, va hlete, esa are să gamuț de bira, să-ți cuen, ehla guazle ven, aia am sahit, tu alur sultan și hotris dros, rode să-ți cuen, organic și rațari, hodați obili, ucuiați oben. Anu, nache, avut copoba biararis, romis, sicudul, sasicudul, ganaceni, iararis, avut copoba, avut copoba aris, signali, mișro, sadga xisuste, tușeni xisuste, har, gagus, icuna gamos sordes, sakit, hitores, hoane, ret, magal, sihire, zeverahal, icromel, chakra, sihire, gagic, deba, sisuste, ho, mama, kacev, upromeot, chakra, sihire, sisuste, imitoros, aris, gulisare. Calbat onem supro pirul chakrași, acum ce sunt imi trovesaris pesuebi, pesuebi anceni, zir pesu, sadat saitenet modis, chdeba, sa adacobrioba, imi si susti, acum imi trovam, uko daihala, suli, chdebi agarunda, agar surs, gacena, agar surs, imi trovam, listus gacinos, am karimoshi, gada uhedo trahteba, ho, holgan, uili, holgan, sibnele, holgan. Agar sursul, sursul mai țis, riscul sunt gagaci, nu si țocle. Siharul este, da, tu siharul iar aris, mașina agar surs ma asuka, ei stau iz funcția și as surs. Amit omegobre, nahet, vela peri, rogo ugnebian, cuen, sam hotel loeba, marto, erti mi martulebit, vitro mi martulebit, guagzamis, da. E sam haro, vitro mi martulebit, araris, da. Hmerti, vela perci, da. Cioen tu erti vitro mi martulebit, vi aret, hmerte bi, verga uhtebit, romezat, razat, guibareps, kristerom, tu nu ne gahtet, cem nai. Ყველა მიმართულებაში უნდა იყოთ გახსნილი. Ყველა მიმართულებაში ღმერთს უნდა ხედავდეთ. Ასევე ეზოთერიკაში, ასევე მედიცინაში, თუნდაც ასევე ასტროლოგიაში, ასევე ბუდიზმში თუნდაც. Აი ეს ჩაკრები რაც გვაქვს ჩვენ, ეს შვიდი ჩაკრა, ხო? Ამაზე ქრისტე თქვენ გონიათ ამას უარყოფთ. Პირიქით ამის განკურნებას გთავაზობდა ქრისტე და გეუბნებოდა განკურნე. Მეოთხე ჩაკრა განკურნე გულში ჩადი, მეოთხე ჩაკრაში ჩადი, გეუბნებოდა ქრისტე. Და შემდეგ გონებიდან აქ ჩადი, აქედან აქადი და მე პირიდან სიტყვა ის გამოვა რაც საჭიროა, შენი პირიდან, აი მეხუთი ჩაკრიდან. Ასე რომ მეგობრებო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მოგვეგონება, რომ ავადმყოფობებმა გძლია, არა, ვერ გძლია, იმიტომ რომ ღმერთმა დაგვიფაროს. Ჩვენ ავადმყოფობებმა გძლიოს, მაშინ ქრისტეს ვერ ვიხილავთ. Ჩვენ ავადმყოფობებმა კი არ გძლია, ჩვენ ვძლიეთ. Არ არსებობს ადამიანი, განსაცელი არ მოუვიდეს ავადმყოფობის სახით, რომელსაც ქრისტეს სურვა ხილვა სურს. Იმიტომ რომ შენ თუ არ გაიზარდე ამ ავადმყოფობაში, შენ თუ არ გაძლიერდი, ხო? Და ქრისტეს არ დაუმტკიცე რომ ჰე მე ისეც დავამარცხე, ნახე, შენი სიყვარულით მე ისეც დავამარცხე, შენი რწმენით მე ისეც დავამარცხე. Მაშინ ქრისტეს ვერ იხილავ. Ისე საკეისრდი გაჩენილ ბავშვებს ესე რომ გამოიღებენ ადვილად მუცლიდან, ხო, და რო არ გაივლის იმ წნეხს, რაც უნდა გაიაროს წესით, რაც პირდაპირ თავს ხსნის, გონებას ავარჯიშებს, გონება აძლევს ბავშვს პირდაპირ იმის იმპულსს, რომ მებრძოლი იყავი. Ai, da, იწყეს ახლა საკეისროების ადვილად. Ბავშვი აღარ არის მებრძოლი, არის ბრძოლის უნარო. Და ყველაფერში, რასაც ეტყვიან, იმას დაუჯერებს ექიმებს. Იმიტომ რომ ბრძოლის უნარიანობა არ აქვს, მას ის არ გაუცდია. ე, მე იქიდან გამოვძვერი, ჩემი თავი, აი, როცა მე დედის კარიდან გამოვძვერი, ხო? ჩემი თავი ამ დროს დაწრილდა. Da, amas gabuzeli, da, șena, meubnebi, rome, imas ver gabuzeli, brahata, gulis pans kals. Htebi, aies brzoli sunarian, pa megobrebo, rats, saciruaris, auci nebeli, aris, tedi sa șodan,
ყოველი ადამიანი, რომელიც დედისაშოდან გამოვიდესო, წმინდა ეწოდოსო, ქრისტე ამბობს. Და არა დედის მუცლიდან საკეისროთიო. Ის კეისარს ეკუთვნის უკვე. Ხვდებით და ამიტომ ქრისტეს ვინც უნდა რომ ვისაც უნდა რომ ნახოს ქრისტე, ის გაივლის ყველა ჭირს, ყველა გამყარ. ქრისტე ჭირიანებს კურნავდა და ეხა იფიქრეთ, თუ ჭირიანებს კურნავდა, სიმსივნე რა არის? სოკოვანი დაავადება, სიმსივნე მეტი არაფერი. სიმსივნე არის სოკოვანი დაავადება, რომელიც შენს ორგანიზმში უკვე მესიჯი აქვს გაგზავნილი, რომ მე აღარ მინდა სიცოცხლე, ის ირთვება ცაკ და ნელ-ნელა კლავს. შენ თუ გაუშვებ მასთან იმპულსს, რომ ე მე სიცოცხლეც მინდა და ჯერ ჩემი მისია მაქვს შესასრულებელი და თავი გამანებე, აი როგორც გაიზარდა, ისე უკან წავა და დაგტოვებს. გადაგანებებს ახლა, იმიტომ რომ შენ უკვე მესიჯი, პროგრამაა, მიეცი პროგრამა, შენ დააპროგრამე და იმან გაიგო. Всё, იცოდეთ რა სიმშიმე არის ეს, მეტი არაფერი. შენ თუ პროგრამა გაქვს ჩართული ქვეცნობიერში, რომ მე არ მინდა სიცოცხლე, რა თქმა უნდა სიმშიმეც მოკლავს და მე გიკვირთ რატო ხდება. რატო ხდება და ქვეცნობიერი ძადის, არაცნობიერი ძადის, ამდენი ხალხი, ამდენი მასიურად ხალხი არაცნობიერში ჩაიყვანეს. ცნობიერება წაართვეს, ხვდებით? ამიტომ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ეს ცნობიერება, ნესტანდარიჯანი უნდა გავანთავისუფლოთ ქაჯეთიდან. და თუ ჩვენ ნესტანდარიჯანი არ გავანთავისუფლეთ, თინათინთან ვერ მოხვდებით იმ ეზოთერულ ცოდნასთან, იმ ეთერულ სამყაროსთან, რაც ჩვენ გვაქვს. ხვდებით? ამიტომ ეს არის ყველაფერი ერთმანეთთან კავშირში, მეგობრებო რა. უნდა დავაკავშიროთ ჩვენ ყველაფრის ერთმანეთთან დაკავშირება უნდა შეგვეძლოს. ასევე მივხვდებით მე რატომ არ ვარდება ღმერთის ნების გარეშე ფოთოლი ხიდან. რატომ არ ვარდება და რატომ მოვიდა ჩვენამდე ეს ცნობიერება, რა საჭირო იყო ახლა ეს რომ ეთქვა ქრისტეს ფოთოლიც კი არ ვარდება, რა იყო ახლა ამაში ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ის იყო რომ თუ ფოთოლი ხიდან არ ვარდება ღვთისნების გარეშე, არც ერთი ნიშანი შენ ცხოვრებაში ღვთისნების გარეშე არ გამოჩდება. და თუ ამ ნიშანს კიდე ბოროტს მიაკუთვნებ, მაშინ ბოროტის მსახური გამოდიხარ ავტომატურად, ამას ხშირად ვიმეორებ და ხშირად ვიტყვი კიდე. თუ შენ ამ ნიშანს ღმერთს მიაკუთვნებ, ღმერთი დაგიდგება გვერდზე, ღმერთის გზაზე ივლი. ასე რომ როცა გვაშინებენ ჩვენ სამღდელო პირები, აა მაგას ჩემთვის უთქვათ პირადად, იმიტომ რომ თვითონაც არ იცოდა. ვერ მღდელს, ვერ მონაზონს უთქვა შენ, თამარო შენ თუ მაგაზე დაიწყეო, ხო, ისაო, ყურადღების მიქცევაო, ეგ იცი საგმი გიყვანსო, გაგაგიჟებსო. ღმერთმა დამიფაროს, აი ღმერთმა დამიფარა, არ გავგიჟდი და მე ჩავწდი რაღაც სიღრმეებს რა და განდობთ ახლა თქვენ. იმიტომ რომ მე რო იმ ბერისთვის დამეჯერებინა, რაღაც შემთხვევაში დაუჯერე და ერთი პერიოდი აღარ ვაქცევდი ყურადღებას, მაგრამ ეხა ეთყობა რაღაცა მფარველობა მაქვს მე, რომ მაინც ჩაითო ეს და მაინც მომაწოდა ეს ინფორმაციები და მაინც მითხრა, რომ აი ლიკვიდი დოგმა რა. ლიკვიდი დოგმა ნიშნავს იმას, რომ დაანგრიე ყველა ის ნასწავლი, რაც გაქვს, მიენდე შენს გულს. შენს ჭეშმარიტ გულს მიენდე, რაც გეურნა შენი გული. აი გასუფთავე შენი გული და მერე დაიწყე აზროვნება. და ამაზეც ვისაუბრე, როდესაც გულს ანთავისუფლებ, აქ უკვე ის კი არ არის, ანუ ერთმა თქვა და ამასაც ვიტყვი, რომ არ გეგონოთ, ნუ განულება რას ნიშნავს? განულება არ არის ის, რომ შენ შეყვარებული რო ყავდა და გატკენინა გული, ის დაივიწყო და იმაზე აღარ ფიქრობ და ეხა ბედნიერი ხარ, რომ აღარ ფიქრობენს. ეგ არ არის განულება, მეგობრებო. განულება არის აბსოლუტურად ყველა სიტყვის, რაც გასწავლეს დაბადებიდან, დასაბამიდან არა, დაბადებიდან დღემდე რაც გასწავლეს. მაგალითად, გითხრეს არ შეგიძლია მოკაცრავთ. გითხრეს არ შეგიძლია ჭამა? შენ უნდა თქვა, ჰე, კითხვაა შენ გულ შეგიძლია თუ არა? კი, შემიძლია. გითხრეს ამას ვერ მიაღწე? აბა შენ კითხე შენ გულს. მიმაღწევ თუ არა? მე გითხრეს, ამას ვერ გააკეთებ, იმას ვერ ისწავლი, იმას ვერ გააკეთებ, ეს არ არის ესე, ის როგორ შეიძლება ქრისტეს შევედაროთ? აი ეს ყველაფერი, მეგობრებო. ამგვარი აზროვნებები და არა ის, რომ შეყვარებული დაივიწყე, ეგ არაფერი არ არის რა. შეყვარებულს დაივიწყება, ვიღაცამ გატკინა გული, იმის დაივიწყება, ეგ განულება არ არის. განულება არის, რაც გასწავლეს, რაც დაგაპროგრამეს, იმის განულება.
როგორც კი გაანულებ შენ თავს, იქ ირთვება უკვე ღთიური პროგრამა. აუ, მართლა გუშინ უყურეთ მე და ჩემო მეუღლემ The Creator, თუ იცით, ქართულად არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ხელოვნური ინტელექტი არის. ხელოვნური ინტელექტი როგორ იმარჯვებს, ანუ ნუ ადამიანები და ისინი რობოტები რო ერთად ცხოვრობენ. უყურეთ ამ ფილმს, ძალიან საინტერესოა და ამა ბევრი ის მომცა კიდე იმპულსი. ბევრ ამაში ჩამახედა და ბევრი ძალა მომცა, იმისე რომ რა მიმართულებით ნავიაროთ. როგორც მთავრდება არის მარაზმი, მაგრამ რა თქმა უნდა ჰოლივუდი ბოროტებისკენ მიგვინიშნებს ხოლმე ყოველთვის. ეს იცოდეთ, ჰოლივუდის ფილმები რაც გამოდის, უყურეთ და იცოდეთ სად უნდა გამოასწოროთ. ისინი რასაც გთავაზობენ ჰეპი ენდის სახით, ისე იმის საწინააღმდეგო უნდა იყოს რა. იმიტომ რომ როგორ დასრულდა იცი ფილმი? არ გეტყვით, მოდი ვისაც ყურება გინდა ჯერ უყურეთ და მე თვითონ მიხვდებით. ყველა შემთხვევაში ისე ასრულებენ, რომ თვითონ კარგი დასასრულია და სინამდვილეში არის ბოროტებისკენ მიმავალი გზა, რითიც სრულდება. გესმით, აი ხალხს აჩვევენ ამას, აჩვევენ, ისე ვაპროგრამებენ ხალხს. და ჰოლივუდი რომ თალმუდელი იუდეველებს ეკუთვნით, ხო იცით კარგად, ხო? იქ ჰოლივუდში ვერავინ ვერ მოხვდება, ვინც ხელშეკრულებაზე ხელს არ მოაწერს. არავის არ გაახარებენ არც მსახიობს, არც რეჟისორს, არც პროდიუსერს, არავის. ამიტომ იცოდეთ რა, ჰოლივუდის ინფორმაციები მიიღეთ, მაგრამ თქვენი აზრი გქონდეთ მასთან დაკავშირებით, ღთიური აზრი. რას იტყოდა ქრისტე ამაზე? როგორ დაინახავდა ქრისტე ამას? აი ესე იფიქრეთ ხოლმე. ამიტომ მეგობრებო რა, თქვენ თუ დაგეწყოთ ყველანაირი ფიზიკური ცვლილებები, ავადმყოფობები, ესე იგი თქვენ იცოდეთ. ან თქვენ ჯერ ვერ აცნობიერებთ, რომ დუალურ სულს შეხვდით და მალე გააცნობიერებთ, ან თქვენ უკვე შეხვდით და აცნობიერებთ და აქედან იწყება უკვე ეს პირდაპირ იმ დღიდან რომ იწყება ეს ჰორმონალური ცვლილებები, უცილობები და აი გულის შფოთვები და ყველაფერი და დააკვირდით ვისგან მოდის. ამით მიხვდებით ვინ არის თქვენი დუალური სული. დააკვირდით ვისგან მოვიდა, საიდან წამოვიდა ეს იმპულსი. აი შეიძლება სუპერმარკეტში ან სადღაცა მეტროში დაინახოთ ვიღაცა, ხო? ან ვიღაცა დაინახეთ, რომელსაც ეს ბიძგი მოგცათ რა და ის იცოდეთ. იქიდან მოდის ეს ბიძგი. და ეს ბიძგი არის ყველაფერი იმის ამ მოქმედებელი, რაც მე თქვენს ფიზიკურში აისახება. მე მგონი ყველაფერი ვთქვი, რაც მინდოდა რომ მეთქვა, ანუ მე ამით თქვენ მოგეცით ჩემ თავზე გამოცდილებების ნუგეში. იცოდეთ, სიმსივნე თუ დაგიდგინეს, იცოდეთ, ჯერ გადააკონტროლეთ კარგად არის თუ არა ეს მართლა სიმსივნე. დაელოდეთ რამდენიმე ხანი, იმიტომ რომ სიმსივნე ისეთი რამეა, რომ ჩვენ ცხოვრებაში შეიძლება 100 ჯერ და 1000 ჯერ ვამარცხებთ სიმსივნეს, მაგრამ ალბათობა რა არის, იცი? თუ რაღაც შემთხვევაში ჩვენ ვიცდებით და გამოცდა გვაქვს, შეიძლება იმ მომენტში, როცა სიმსივნე ამოყოფს, ანუ გამრავლებული, მოხვდეთ ექიმთან, ექიმმა დაინახოს, რა სიმსივნე გაქვს, აუ, აქ უკვე შიშის ის მიდგა. არა, იცოდეთ რა, სიმსივნე იმდენჯერ დაუმარცხები ადამიანს, ისე რომ არ ცოდნია, რომ ეს არის ჩვეულებრივი მომენტი. იცოდეთ, სიმსივნე არის სოკოვანი დაავადება. და როგორც უნდა მოექცეთ სოკოს, ისე უნდა მოუაროთ სიმსივნეს. ხო? შიშები ნაკლებად. კიდე ქალებში საშილოსნისყელის სიმშინეს ადგენენ. კაცებში გულის დაავადებებს. არც ერთი არ არის დაავადება. ორივე არის პროცესი. ზრდის პროცესი. ჯანმრთელი კვება, ჯანმრთელი აზრები, ჯანმრთელი ქმედებები, ჰაერი და ყოველფერი დაავადდება. ქვეცნობიერის გაწმენდა. ქვეცნობიერის გაწმენდა არის ის, რომ თქვენ უნდა დაიჭიროთ სად გაქვთ დესტრუქციული ფიქრები. ქვეცნობიერში იმოგზაუროთ, იძრომიანოთ. ჩვენ თქვენ თუ ქვეცნობიერში დესტრუქციული ფიქრები გაქვთ, ისინი გათიშეთ და შეულ თავისთავად გაითიშება ის სიმსივნეც რა. გეტყვით, აი მართლა ჩემ თავზე გამოცდილი მაქვს და ამიტომ გეუბნებით.
ღმერთმა გაგვაძლიეროს ყველა. ასე რომ ახლა გემშვიდობებით და თუ კითხვები გაქვთ, დამიწერეთ კითხვები, იმიტომ რომ ნუ შეგხვდებათ, ნუ მოგერიდებათ, თუ გინდათ პირად შემოწერეთ. საჯაროდ ვინც წერს თავის გამოცდილებებზე, ამითი იმ ადამიანებს, ვისაც ეჭვიეპარებათ ჩემში, მე საუბრობ თუ არა სიმართლეს ბოდავ თუ არა, იმათ ეხსნებათ ეს ეჭვები. ამიტომ მადლობა იმათ, ვინც თავის გამოცდილებებს ხმამაღლა მიწერს თავის კომენტარებში. მადლობა თქვენ ყველას, თქვენ ყველანი ხართ სულიერი ზეციური ძალების მუშაკები, იცოდეთ რა, ვინც შიშები დაძლეა ის, რომ ვინმემ რამე არ თქვას, ეხა ჩემ კომენტარსო წაიკითხავს და მაინც დაწერა. მადლობა თქვენ ყველას. აი მეც მქონდა ეგ შიშები, რომ თქვა თუ არ თქვა, თქვა თუ არ თქვა და ბოლოს ვთქვი, რომ ჰე, მე თუ არ დავეხმარე ხალხს ჩემი გამოცდილებიდან, ამას ხვანაირად როგორ უნდა გაიწმინდოს ეს სამყარო, ხო? ასე რომ თქვენ თავად გამოიტანეთ აზრი, რატო საუბრობ. გემშვიდობებით და მინდა რომ ყველა იყოს ბედნიერი. თუ შენ გაწმინდა შენ თავს, სხვებიც იწმინდებიან, იცოდეთ ეს. ისი არ არის, რომ აი არის ესეთი რაღაცა რა. შენ როგორ უნდა გაარკვიო ხარ თუ არა განკურნების პროცესში? შენ თუ მაგალითად დუალურ სულს დაუწყებ, აი როგორ უნდა მიხვდე დუალური სული არის თუ არა? შენ თუ ხარ დუალური სულის გამოსწორებაში, მაშინ ეს არ არის შენ დუალური სული. შენ თუ ის ადამიანი შენ თავს გამოგასწორებინებს, ეს არის შენ დუალური სული. ხო მიხვდით რა თქვი? ხდები? ანუ შენ თუ ფიქრობ, რომ ის უნდა გამოვასწორო, აი ეს უნდა გაუკეთო, ის უნდა შეიცვალოს, ეს უნდა გააკეთოს, ის უნდა გააკეთოს, ეგ არ არის დუალური სული. იცოდეთ, ეს არის კარმული ურთიერთობა. დუალური სული არის ის, როცა შენ ის იცი, რომ არასწორებ ცხოვრებას ეწევა და შენ თავს ასწორებ. ანუ რა უცნაურია, ხო? მაგრამ შენ თავზე იწყებ მუშაობას. აი ეს არის დუალური სული. წავედი ახლა მე და გემშვიდობა.